კეთი, ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან საინტერესო იყო ეს ინფორმაცია ჩვენთვის. ახლა ჩვენი გადაცემის შემდეგ თემას წარმოადგენთ, ეს არის დენტალური იმპლანტაცია, მისი გართულებები, როგორ ტარდება ის შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტებში, სადაც ვიცით, რომ ჭრილობის შეხორცების პროცესი საკმაოდ რთულია და საკმაოდ მაღალია იმპლანტის მოცილების რისკიც. ნამდვილად ასეა, მაიკო, გეთანხმები დღეს პაციენტებს უჩნდებათ კითხვები, რომ ვთქვათ იმპლანტაცია რამდენად მარტივია, რამე გართულებებთან ხომ არ არის დაკავშირებული. ერთ-ერთი ხშირი კითხვაა, მათ შორის მიიღებს თუ არა მათი ორგანიზმი გადანაწილ, ვთქვათ, იმპლანტირებულ უცხო სხეულს. ამ კითხვებზე პასუხები ბუნებრივია სათანადო სივრცეებში, როცა მიმართავენ ადამიანებს სათანადოდ ეძლევათ, მაგრამ ჩვენი გადაცემაც იმისთვის არის, რომ მივეხმაროთ ჩვენს ტელემაყურებელს გადაწყვეტილების მიღებაში და რაც თავარია, სწორი გადაწყვეტილების მიღებაში. ამისათვის ჩვენ დღეს მოვიწვიეთ ჩვენი ერთგული სტუმარი, ყბასახის ქირურგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი მარიკა კუბლაშვილი, რომელიც ჩვენთან ერთად გასცემს ჩვენს მაყურებლებს საინტერესო კითხვებზე პასუხებს. მარიკა, მოგესალმებით. ყოველთვის გვიხარია ჩვენ ერთგული სტუმრების ჩვენთან სტუმრობა, იმიტომ რომ გამოცდილება გვაქვს მიღებული და თქვენგან ვღებულობთ ჩემთვისაც საინტერესო ინფორმაციას და ჩვენი მაყურებლისთვისაც საინტერესო ინფორმაციას ვაჟღერებთ. მაგალითად, იმ პაციენტებში, ვისაც აქვთ ქრონიკულად მიმდინარე დაავადებები, მაგალითისათვის ავიღოთ ერთ-ერთი ხშირი და საკმაოდ ვერაგი დაავადება, შაქრიანი დიაბეტი. არის თუ არა შაქრიანი დიაბეტი, მაგალითად, ხელშემშლელი ფაქტორი, არა იმ სპეციფიკას ხომ არ საჭიროებს ასეთი ტიპის პაციენტი მომზადებისათვის. მოგესალმებით, ყველა სამედიცინო ჩარევას, ყველა პროცედურას გააჩნია მკაცრად განსაზღვრული ჩვენებები და წინააღმდეგ ჩვენებები და მათ შორის დენტალურ იმპლანტაციასაც. თუმცა არსებობს ძალიან მრავალრიცხოვანი, ესე ვთქვათ, რგოლი პაციენტებისა, სადაც გარკვეული რისკი არსებობს აღნიშნული პროცედურის ჩატარების და ეს რისკები ძალიან სწორად უნდა იქნას შეფასებული. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად პროგრესზე მედიცინაში, ამ შემთხვევაში ამ პროგრესში იგულისხმება როგორც თვითონ დენტალური იმპლანტაციის მეთოდის დახვეწა, ასევე იმ ქრონიკული დაავადებების მართვის და მკურნალობის მეთოდების სრულყოფა. საუბრობ თანხლებ ქრონიკულ დაავადებებზე. შესაბამისად, ძალიან ბევრმა დაავადებამ, რომლებიც წლების წინ ითვლებოდა დენტალური იმპლანტაციის უკუჩვენება, დღევანდელ დღეს გადმოინაცვლა ჩვენებების და შედარებითი ჩვენებების რიცხვში. მაგალითად, აი ქრონიკული დაავადებები, რომ რამოდენიმე ჯგუფად შეიძლება დავყოთ და ერთ-ერთი მათგანი შაქრიან დიაბეტთან ერთად არის მაგალითად გულსიძახთა სისტემით დაავადებული პაციენტები, რომელთა რიცხვიც რა თქმა უნდა საკმაოდ დიდია. ესეთ პაციენტებში ჩვენ შაქრიანი დიაბეტისგან განსხვავებით არ გვაქვს რეგენერაციული პოტენციალის დაქვეითება. ანუ აღდგენითი უნარები, ორგანიზმის აღდგენითი ფუნქციები ნორმალურად მიმდინარეობს, თუმცა არის ესე ვთქვათ რისკის საფუძველს ამ შემთხვევაში წარმოადგენს თვითონ ჩარევის მოცულობა, ოპერაციის ტრამვულობა და ხანგრძლივობა. რომლის დროსაც არის საფრთხე ვთქვათ გარკვეული საცეცხლო ფუნქციების დარღვევის, შეზღუდვის და ასე შემდეგ. თუმცა ასეთ შემთხვევაში ვთქვათ რისკი იმის, რომ ჩვენ იმპლანტს ჩავსვამთ და შეიძლება ის არ შეხორცდეს, დეზინტეგრაცია მოხდეს, ამის რისკი საკმაოდ ნაკლებია ამ ჯგუფის მქონე პაციენტებში. შესაბამისად, ასეთ შემთხვევაში ესე ვთქვათ უმნიშვნელოვანესია, რომ ოპერაცია ჩატარდეს მარტივი მეთოდით, ნაკლებად ინვაზიური მეთოდით, ნაკლებად ტრამვული მეთოდით და სწორედ ესეთია შაბლონური იმპლანტაცია, ანუ იმპლანტაცია ქირურგიული მიმართველით, რომელიც სწორედ აღნიშნული პაციენტებისთვის არის იდეალური გამოსავალი, იმიტომ რომ ოპერაცია არის ნაკლებად ტრამვული, ხანმოკლე და შესაბამისად ესეთი ჯგუფის პაციენტებისთვის ეს არის იდეალური ვარიანტი, ესე ვთქვათ, მკურნალობისა. ამიტომ გულსიძახთა სისტემით დაავადებული, ესე ვთქვათ, დაავადებები, აღნიშნული დაავადებების ძალიან დიდი ნაწილი უკვე აღარ წარმოადგენს უკუჩვენებას დენტალური იმპლანტაციის. აი კონკრეტულად შაქრიანი დიაბეტისთვის არსებობს რაიმე ტიპის პროტოკოლი, რომელიც აი პირდაპირ გეუბნებათ, როგორ უნდა მოიქცეთ დენტალური იმპლანტაციის. რაც შეეხება შაქრიან დიაბეტს, აი იგივე ვთქვათ ენდოკრინულ დაავადებებში შეიძლება გავიყვანოთ ასევე ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები, რომლის დროსაც ნამდვილად გვაქვს ეს აღდგენითი, შეხორცებითი, ესე ვთქვათ, პოტენციალის დარღვევა. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უნიშნულოვანია
მნიშვნელოვანი, არ დიაბეტის არც ერთი ფორმა არ წარმოადგენს უკუჩვენებას დენტალური იმპლანტაციისთვის, გარდა არაკომპენსირებული ფორმის. თავარია, რომ შაქრის დონე სისხლში იყოს ბალანსირებული, კონტროლირებადი, ისევე როგორც თირეოიდული პანელი ფარისებრი ჯირკვლის დაავადებების დროს, თუ შაქრის დონე კონტროლირებულია, არც ერთი დიაბეტის ფორმა არ წარმოადგენს უკუჩვენებას დენტალური იმპლანტაციისთვის. თუ არ მიხორცდა ეს იმპლანტი, თუ მოხდა მისი, ასე ვთქვათ, გამორიყვა ორგანიზმიდან. კომპანიას თავაზობს თუ არა მომხმარებელს ამ შემთხვევაში პაციენტს განმეორებითაც უსასყიდლო მომსახურებას. იმიტომ რომ ძვირის სიამოვნებაა ეს და შეიძლება ბევრს გაუჩნდეს ეს კითხვა, არ შემიხოცდა, ან დროზე ადრე რაღაცა დაზიანდა, არა იმის გამო რომ პაციენტმა დაარღვია რეჟიმი. დაუშვათ ასე. რას თავაზობს კლინიკა? კი, რა თქმა უნდა, მით უმეტეს ჯანმრთელ პაციენტებში რისკი დეზინტეგრაციის ძალიან მინიმალურია. თუმცა მედიცინაში 100%-იანი რა თქმა უნდა არაფერი არ არსებობს. ამიტომ რისკი არ შეხორცების და დეზინტეგრაციისას რა თქმა უნდა არის. ასეთ შემთხვევაში კლინიკას და კომპანიას რა თქმა უნდა ეს ხელშეკრულებაც დგება პაციენტთან, კი სრულობს ვალდებულებას, რომ რეიმპლანტაცია, განმეორებითი იმპლანტაცია განხორციელდეს აბსოლუტურად უსასყიდლოდ. თუ ერთხელ მოხდა მოცილება, მეორე კომპანია თავისი ხარჯით ამას კიდევ აკეთებს. რა სიტუაციებს და რა ზრდის იმის შესაძლებლობას, რომ მოცილება აღარ განვითარდეს, ვინაიდან ეს უცხო სხეულზე პასუხია საბოლოო ჯამში. დეზინტეგრაციის მიზეზები შეიძლება იყოს ძალიან მრავალფეროვანი და ბევრი. თუ ერთხელ არ მოხდა იმპლანტის შეხორცება, მაგალითად შეიძლება გამიხილოთ ესეთი მაგალითი, შეიძლება პაციენტს ჩაუსვათ რამოდენიმე იმპლანტი და მოხდეს მხოლოდ ერთი იმპლანტის დეზინტეგრაცია. ეს არ ნიშნავს, რომ პაციენტს აქვს შეუგუებლობა და შეუთავსებლობა იმპლანტთან. შეიძლება ის იყოს ძალიან ისეთი მინიმალური ადგილობრივი ფაქტორი, ყვების დარღვევა, რაღაც ინფექცია იმ არეში, რამაც შეიძლება გამოიწვიოს იმ იმპლანტის არ შეხორცება. შესაბამისად, რეიმპლანტაციის შემთხვევაში, რეიმპლანტაციის დროს აბსოლუტურად ესე ვთქვათ, პროცენტული თვალსაზრისით არანაირად არ ნიშნავს, რომ განმეორებითი იმპლანტაცია სწარუმატებელი იქნება იმ ადგილზე, სადაც თავდაპირველად არ მოხდა იმპლანტის შეხორცება. პაციენტი თვითონ ხდება ამას, როდესაც მოცილება ხდება იმპლანტის, ხდება თვითონ იკავს ამას. ხშირ შემთხვევაში იცით როგორ არის, მაგალითად, ხშირ შემთხვევაში, როდესაც გართული იმპლანტი იკარგება იმის გამო, რომ მოხდა დაინფიცირება იმპლანტის, მოხდა თქვათ რაღაც განვითარდა მწვავე ან თებითი პროცესი, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა სიმპტომებიც გვაქვს. თუმცა არსებობს ესეთი ფიბროინტეგრაცია, არის ძვლოვანი ინტეგრაცია და ფიბროზული ინტეგრაცია, როდესაც შეძვალება არ ხდება იმპლანტსა და ძვალს შორის, არამედ მათ შორის ყალიბდება ფიბროზული ქსოვილი. ასეთ შემთხვევაში პაციენტს არანაირი სიმპტომატიკა არ აქვს და ამას ესე ვთქვათ, ამის აღმოჩენა, რომ იმპლანტი არ არის ინტეგრირებული, ხდება მას შემდეგ, მეორე ეტაპის დროს, როდესაც უკვე ხდება ამ იმპლანტზე პროტეზირება და მინიმალურმა ზეწოლამ და ზემოქმედებამ შეიძლება გამოიწვიოს იმპლანტის. მარიკა, როგორ ხდება ხა თქვენ ურჩევთ პაციენტს იმპლანტს, რომელიც ჯობს მისთვის, გერმანულის ჯობს თუ შვეიცარული, რა კრიტერიუმით ხდება შერჩევა? აძლევთ პაციენტს თვითონ აირჩიოს თუ ჩვენებების მიხედვით არის ეს? ცუდი იმპლანტი არ არსებობს, მოდი ამაზე შევთანხმდეთ, იმიტომ რომ ყველა კომპანია, რომელიც არის ქართულ ბაზარზე, არის აბსოლუტურად ლიცენზირებული. გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, რამდენად სწორად არის იმპლანტი ჩასმული, ვიდრე რა ტიპის და რომელი იმპლანტია ჩასმული. თუმცა, რა თქმა უნდა, იმპლანტის, ესე ვთქვათ, ხარისხს, იმპლანტის წარმომავლობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთო შედეგისთვის. Mercedes-Benz-ის იმპლანტებს ჩავიდგამ თუ Opel-ისას, ჩემი არჩევანია, თქვენ უნდა შეასრულოთ. ორივე ლიცენზირებულია. არსებობს თუ არა ალერგია მეტალზე და იმპლანტის ასე ვთქვათ, წარმომავლობის და ხარისხის მიხედვით შესაძლებელია თუ არა ამ ხრივ აირჩიოთ, და რამდენად ხშირად გაქვთ ალერგიული რეაქციები თვითონ იმპლანტზე. უმრავლესობა იმპლანტებისა დამზადებულია ტიტანისაგან. ტიტანთან ადამიანს შეხება აქვს დაბადების დღიდანვე. იმიტომ რომ ტიტანი შედის სხვადასხვა კონსერვების შემადგენლობაში, ან როგორც კონსერვანტი, ბავშვთა კვების შემადგენლობაში, ძალიან ბევრი კრემების შემადგენლობაში. შესაბამისად, მასთან ჩვენ კონტაქტი გვაქვს ყოველდღიურ რეჟიმში. თან ინერტული მეტალია ეს რა, ინერტული ბიოშეთავსებადი მეტალია. შესაბამისად, ტიტანზე ალერგია იგივეა, რაც მაგალითად აზოტზე და ნახშირბადზე. ამიტომ არსებობს
ალერგია ტიტანზე, თუმცა იმ ადამიანების ჩამონათვალი, რომელსაც აქვს დადასტურებულად ტიტანზე ალერგია, შეიძლება იყოს მსოფლიოში მართლაც ისე ჩამოსათვლელი რაოდენობა. მე პირადად საქართველოში მსგავსი პაციენტი, რომელსაც აღენიშნება ალერგია ტიტანზე, მე ესეთი ინფორმაცია არ მაქვს. განსაკუთრებით ესეთი შიში აღენიშნებათ ხოლმე იმ პაციენტებს, ვისაც კონკრეტულ მეტალებზე ახასიათებთ კანის ალერგია. როდესაც გაიკეთებს უკვე იმპლანტს, რამდენი ხანი აქვს მას ვადა და რამდენი ხანის მერე ჭირდება, თქვათ, რამდენი ხნის მერე შესაძლებელია, რომ ლაპარაკი იყოს მის, თქვათ, გამოცვლაზე. დაახლოებით 20-დან 30 წლამდე ძლებს დენტალური იმპლანტი. თუმცა ეს არის საშუალო მაჩვენებელი, ძალიან ბევრ რამეზეა დამოკიდებული იმპლანტის, ესე ვთქვათ, იმპლანტის ექსპლუატაციის პერიოდი, რა თქმა უნდა, როგორ მოულის პაციენტი, თანხმლებ ქრონიკულ დაავადებებზე, იმიტომ რომ არავინ არაფრისგან არ არის დაცული და რაც წეღან თქვით, რამდენად სწორად არის იმპლანტი ჩასმული და რამდენად სწორად არის ორთოპედიული კონსტრუქცია გაკეთებული იმპლანტზე. იმიტომ რომ ეს არის უნიშნულოვანესი და განსაზღვრელი იმპლანტის ხანგრძლივი ექსპლუატაციის. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის.